Grandiozuli projekti. 1.2 მეათედი კილომეტრიდან 5 კილომეტრამდე გაზრდილი ბათუმის ბულვარი, ზღვისპირა პარკი, სანაპიროს განახლებული ინფრასტრუქტურა, ეგზოტიკური ბუნგალოები, სპორტული მოედნები და გასართობი ცენტრები. ამდრომდე ჭაობა წოდებული არ დაგანისდება. დღეს უკვე დასვენების თანამედროვე ცენტრი, ხელოვნურად გაშენებული ორი კუნძული, ამფითეატრი და ფრანგული შადრევანი. დაუვიწყარი ღამის ბათუმი, ეს ყველაფერი წარუშლ შტაბეჭდილებას ტოვებს ნახვალზე. აჭარაში ერთი წლის განმავლობაში დაიგო 130 კილომეტრზე მეტი ახალი გზა. საგზაო სამშენებლო სამუშაოები დღესაც შეუდარებელი ტემპებით გრძელდება და მალე აჭარაში გზის არც ერთი მონაკვეთი არ დარჩება ასფალტის საფარის გარეშე. წარსულს ჩაბარდა ცივი ზამთრის, ლამპისა და სანთლის შუქზე გატარებული მრავალი ღამე. 24 საათიანი ენერგომომარაგება აჭარას. აღდგენილია წლების მანძილზე უმოქმედო 4 მიკროჰესი, კინკიშა, ოთოლთა, მაჭახელა და აცხესი. ევროპული ტიპის ფასადები, 730 ახლად შეღებილი სახლი, განათებული შენობები და ქუჩები. ორი წლის განმავლობაში აჭარაში განახლდა, კაპიტალურად შეკეთდა და სასკოლო ინვენტარით აღიჭურვა 119 სკოლა, 23 ბათუმს, 34 ქობულეთსა და ხელვაჩაურს, 62 ახალი სკოლა ზემომთიან აჭარას, აჭარის 5 რაიონს პერსონალური რესურს ცენტრები. პირველად აჭარაში ყველა საჯარო სკოლის კომპიუტერიზაცია უფასო ინტერნეტ ქსელით. პირველად აჭარაში უფასო სასკოლო ფორმები, ციგნები და სასკოლო ავტობუსები მოსწავლეთათვის. ჯანსაღი მომავალი თაობისათვის აჭარაში აშენდა 36 სპორტული მოედანი რაიონებში და 30 ბათუმში. კაპიტალურად შეკეთდა და ამოქმედა სპორტული სკოლის ბაზები. ბათუმი პირველი საუნივერსიტეტო ქალაქი საქართველოში. მომავალში ახალგაზრდობის ძალის, ენერგიის, ნიჭისა და პოტენციალის რეალიზების არაჩვეულებრივი ცენტრი. ჩაკვი მახინჯაურის 657 მეტრიანი მონაკვეთის დამაკავშირებელი გვირაბი. ტურისტული ნაკადის უპრეცედენტო ზრდა. გასულ ზაფხულს აჭარამ 180,000 ადგილობრივი და უცხოელი ტურისტი მიიღო. ისტორიული სასტუმრო ინტურისტი. პირველი ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო კომპლექსი აჭარის სინამდვილეში. ყაზახური ინვესტიციის ფარგლებში მშენებარე 21 მსოფლიო სტანდარტების სასტუმრო კომპლექსი და ახალი სამუშაო ადგილები. თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი რკინიგზის სადგურები ბათუმსა და ქობულეთს. 15-წლიანი პაუზის შემდეგ განახლებული ბათუმის ცირკი, მოსწავლე ახალგაზრდობის პარკი, კინოთეატრები და შეუდარებელი გასართობი ცენტრი ციცინათელა. იწყება ახალი, ევროპული ტიპის აეროპორტის რეკონსტრუქცია მშენებლობა. მალე ბათუმის აეროპორტი მიიღებს ნებისმიერი ბოინგისა თუ აერობუსის საჰაერო ხომალდებს. მალე ბათუმს დაუბრუნდება ცნობილი დელფინარიუმი. თანამედროვე სტანდარტების დაცვით აღდგენილი ასევე ცნობილი აკვარიუმი. ბათუმის სინამდვილეში მალე ვნახავთ ევროპული სტანდარტების პოსტსაბჭოთა სივრცეში განუმეორებელ საცურაო აუზს და სპორტულ გასართობ კომპლექს ბათუმი პლაზა. აჭარა, ასრულებული უცნობია.